მოგესალმებით ჩემო კარგებო, თქვენ მოყოფებით ტაროს არხზე. ახალი დღე დაიწყო. მე მინდა შემოგთავაზოთ ტარო რაიდერისგან პროგნოზი, დღის პროგნოზი. როგორი იქნება მთელი დღე? თქვენ პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით, კარიერასთან დაკავშირებით, საქმიანობასთან, ბიზნესთან, ჯანმრთელობის საკითხები, რას უნდა ელოდოთ, როგორ პასუხებს? აგერთვე თქვენი სოციუმში ურთიერთობა, თქვენი ხალხთან დამოკიდებულება, ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. და ბოლოს შეკითხვა კონკრეტული სიტუაციის მიმართ, როგორ იქნებით, როგორ წარიმართება ეს სიტუაცია დღევანდელ დღეს, როგორ იგრძნობთ თავს ამ სიტუაციაში. ეს იქნება დიალოგი ადამიანებთან თუ ადამიანთან თუ თქვენს პარტნიორთან, ბიზნესში ბიზნეს პარტნიორებთან, ოჯახის წევრებთან, ესე იგი ყველანაირი სიტუაცია, რომელიც გაქვთ დაგეგმილი დღევანდელ დღეს. როგორ წარიმართება ეს სიტუაცია? აბა ვნახოთ, რამდენად სათქვენოდ წარიმართება და როგორ იგრძნობთ თქვენ თავს აი ამ სიტუაციაში. ესე იგი დღევანდელი დღის პროგნოზი. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მას ნახველი ნახავს. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს და ვინც ეხლა მიყურებს, ვინც ეხლა მისმენს, მისთვის არის ეს ვიდეო. გესმით, აი ვინც აირჩევს თავისი თითით, აი ამ ვიდეოს, ვისაც აინტერესებს დღევანდელი დღის, იმ დღის პროგნოზი. შეიძლება ყველა ინფორმაცია და ყველა სიტყვა ვერ რეზონირდეს, გამომდინარე იქიდან, რომ შეიძლება ეს ვიდეო ნახოს ასობით ადამიანმა. რამდენადაც ჩვენი არხი გამოწერილი აქვს უკვე 4000 ადამიანზე მეტს. 4000 გამომწერი ყავს ჩვენს არხს და მეტი. კარგით, ესე იგი დღევანდელი დღის პროგნოზი როგორი იქნება? დავიწყოთ პირადი ურთიერთობები, პირადი საკითხები, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს დღევანდელი დღის გადასახედიდან ტარო თქვენს პირად ცხოვრებას. დღევანდელ დღეს როგორ ხედავს აბა თქვენს პირად ურთიერთობას? რა ურთიერთობაა ეს? რა დიალოგი გექნებათ? რა შეიძლება ურთიერთობის გაგრძელება, დაპაუზება ან შეწყვეტა იყოს? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. მე გადავწყვიტე, რომ ინფორმაცია მოგაწოდოთ ყოველთვის შეულამაზებლად. რამდენადაც მე მიმაჩნია, რომ ტარო ჩვენ გვაფრთხილებს და რატომ უნდა სჭირდებოდეს ტაროლოგს შელამაზება ინფორმაციის? მხოლოდ იმიტომ, რომ შემკითხველს გული გაუხაროს? მე არ მგონია ეს იყოს სწორი და მართალი. კარგით, ნებისმიერი ინფორმაციისთვის თქვენ უნდა იყოთ მზად. რამდენადაც ეს ინფორმაცია იქნება თქვენთვის, თქვენი როგორც თქვენი გამაფრთხილებელი, როგორც თქვენი გამაძლიერებელი ნებისმიერ სიტუაციაში. მოდით ნახოთ, ეს არის პირადი საკითხები დღევანდელი დღისთვის. და არა მარტო დღევანდელი დღისთვის, შეიძლება გამოჩნდეს ამ ურთიერთობის გაგრძელებაც. როგორ შეიძლება გაგრძელდეს? აბა ვნახოთ. თქვენი ურთიერთობა ჩანს კი როგორ არა, მაგრამ როგორ არის იცი? ერთ დონეზეა გაჩერებული, არც იქით და არც აქეთ. პიროვნება ნაბიჯს ვერ დგავს, რაღაცა გაუბედაობა აქვს, ნაბიჯს არ დგავს. იმიტომ რომ ის ან არ არის მზად ოჯახის შექმნისთვის, ან ეჭვიებარება ამ ურთიერთობის. ამ ურთიერთობაში შეიძლება უნდობლობის ფაქტორი იყოს, მოკლედ არ არის დარწმუნებული ძეთ ამ ურთიერთობაში და ბოლომდე არ სჯერა ამ ურთიერთობის და ამ გრძნობების. თუმცა აქვს რაღაცა თავისი მიზნები, თავისი რაღაცა ჩანაფიქრები ამ ურთიერთობაში, მაგრამ როგორც აი ასეთი ნიადაგი, ხო, ნიადაგი ამ ურთიერთობას არ აქვს მყარი ნიადაგი. გესმით, არ აქვს მყარი ნიადაგი. კიდევ შეგახსენებთ, არ არის აუცილებელი, რომ ვინც ახლა მე თქვენ მისმენთ, ხო, ვინც უყურებს ამ ვიდეოს, რომ ყველაზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. თქვენ თვითონ მიხვდებით,
ჩვენ თვითონ მიხვდებით, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია და ვისაც შეიძლება რეზონირდეს. ურთიერთობა აქ ჩანს შეჩერებული, არაშეწყვეტილი, არამედ შეჩერებული, რაღაც ერთ დონეზე, არ ვითარდება არც უკან, არც წინ. Მაგრამ ჯობს ისევ რომ წინ განვითარდეს, ვინაიდან პერსპექტივა უფრო არის უკან განვითარების. მოდით აბა შევეკითხოთ ამ ურთიერთობის პერსპექტივა, ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა როგორი იქნება? როგორი იქნება? ეს ერთი არმაძლებს ამ ინფორმაციის რაღაცის თქმის საშუალებას. Да, саболот, амовида, ай эсети карти. Чему каргебо? Ра вкна ехла, имисатвис, ром ам видеом упро мети лайкები მოიპოვოს, რა გავაკეთო, მოგატყუოთ. რაღაცა პერიოდი თითქოს წავა, ძალიან ისე კმაყოფილი იქნებით, კმაყოფილი, მაგრამ შემდეგ გარდაუვალია ემოციური გარღვევა თქვენს ურთიერთობაში და პიროვნების გასვლა თქვენი ცხოვრებიდან. პიროვნების გასვლა თქვენი ცხოვრებიდან. აი ჩემო კარგო, აი ასეთი, ეხლა ეს არ მოხდება, ესე ძალიან სწრაფად ერთ კვირაში და ორ კვირაში. Ну თანდათანობით რაღაცა ჩამოყალიბდება, რაღაცა პროცესი და იცით რა, თუნდაც ტაროს არ ეთქვა ეს ინფორმაცია, თქვენ უკვე იცით ეს, რომ შეიძლება ესე განვითარდეს. რამდენადაც წინასწარ ჩვენშივია ყველაფერზე პასუხი თუ დაუგდებთ საკუთარ ეცნობიერს კურს. აი ესეთი იყო დღევანდელი დღის პროგნოზი თუ როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ტაროს კარტა. შემდეგი შეკითხვა: ბიზნესი, კარიერა, ფინანსები. ნახოთ აბა ბიზნესი, კარიერა, ფინანსები. როგორ ჩანს დღევანდელი დღის გადასახედიდან თქვენი ბიზნესი, კარიერა, ფინანსები. ნახოთ აბა დღევანდელი დღის გადასახედიდან როგორ ჩანს. როგორ ჩანს, აბა ნახოთ. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, თქვენი საქმიანობა. თქვენი საქმიანობა. შეგახსენებთ, რომ აღნიშნული ინფორმაცია, რასაც მოგაწვდით მე დღეს, არ არის აუცილებელი, რომ თქვენზე რეზონირდეს. თქვენ თვითონ მიხვდებით. თქვენ თვითონ მიხვდებით თქვენ არსებულ სიტუაციას და რამდენად მიესადგება ესა თუ ის ინფორმაცია და რამდენად რეზონირდება. შეიძლება სულაც აბსურდად მოგეჩვენოთ. მაგრამ იქნებიან ვიღაცები, ვისაც რეზონირდება, ეს არის საჯარო გაშლა და არა პერსონალური, არ შეგეშალოთ, ეს არის საჯარო გაშლა. და შეიძლება ეს ვიდეო ნახოს ასობით ადამიანმა. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ახლა კარიერაზე, ბიზნესი, ფინანსები. დღევანდელი დღის გადასახედიდან სტაბილურობა ჩანს, თქვენი კმაყოფილება ჩანს. ძალიან კარგია. მაგრამ რა თქმა უნდა, გარდაუვალია რაღაცა უსიამოვნება, რაღაცა მღელვარება, ცოტა ნერვიული და ცოტა შიშების ფონზე და ამასთან მოგიწევთ ბრძოლა, რომ რამენაირად აღმოფხვრათ აი ეს რაღაცა პრობლემა, რაც თქვენ შემოგხვდებათ. შეიძლება უკვე არის ეს პრობლემა თქვენს ცხოვრებაში, დგას. შეიძლება დგას ეს პრობლემა თქვენს ფინანსებში, თქვენს კარიერაში, თქვენს ბიზნესში. მაგრამ ძირითადად სტაბილურობა ჩანდა, სტაბილურად მოდიოდით აქამდე, თქვენი კმაყოფილება ჩანდა და ისიც რა არის, აი კმაყოფილება და ფიქრობდით კიდევაც, რომ აი ეს არის ჩემი ის მიზანი, რასაც მივაღწიე. ისმით, ან შეიძლება იფიქრებთ, იმიტომ რომ კმაყოფილება ჩანს აქ თქვენი. აი ნახეთ, კმაყოფილება, მაგრამ აი ამის მერე უკვე ეტყობა ძალიან, არ ვიცი, ალბათ ხიბულში ვარდებით თუ რაშია საქმე, ამის მერე იწყება უკვე ვარდნა, რაღაც ესეთი ტალღა, ენერგეტიკული ვიბრაციებით დაბლა ეშვება ეს სიხარული და პრობლემები იჩენს თავს. მაგრამ ნახეთ, აი მინდა გაჩვენოთ ეს ორი კომბინაცია, რასაც მეუნება. დაბრკოლება, რომელსაც ძალიან, ძალიან ხისტად აღუდგებით წინ და დაიწყებთ ამ დაბრკოლების აღმოფხვრას,
რამდენადაც არ გინდათ რომ აი ეს წარმატება, აი ნახეთ, არ გინდათ რომ ეს წარმატება დაკარგოთ. იბრძვით. აი ამ რაღაცა წინააღმდეგობების მიმართ და მინდა გითხრათ რომ ძალიან წარმატებულადაც მართალია ცოტა გიჭირთ ეს წინააღმდეგობის გაწევა და ამოსვლა, აი ამ დროებითი ვარდნისაგან, გესმით, ამოსვლა. მაგრამ თქვენ იბრძვით, თქვენ ჩანხართ გამარჯვებული ამ პრობლემაზე და მიზნების მიღწევაც ჩანს. თუმცა ცოტა არ იყოს, ცოტა შეგაშინებთ ეს პრობლემა. ეს ფინანსებში, თქვენს კარიერაში და თქვენს ბიზნესში, თქვენს საქმიანობაში. მაგრამ მშვიდობიანად გამოდიხართ. შემდეგი შეკითხვა, ეს არის ჯანმრთელობის თემა. დღევანდელი დღის ნახოთაბა. როგორც ხედავთ, ინფორმაცია არამარტო ერთი დღის ფარგლებშია, ის ვრცელდება შემდეგაც. და გაწვდით ინფორმაციას, თუ როგორ მოიქცეთ შემდეგ. ჯანმრთელობასთან დაკავშირებული ინფორმაცია. დღევანდელ დღეს აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. დარო, როგორ ხედავს თქვენს ჯანმრთელობის ინფორმაციას დღევანდელ დღეს. არო ლატარის პრინციპით მუშაობს, ეს ვიდეო აქტუალურია ყოველთვის, როცა მას მნახველი ნახავს, აი ამ დასათაურებით. შეგახსენებთ, არის საჯარო ეს ვიდეო და რამდენადაც არის საჯარო და რამდენადაც ნახულობს მას ძალიან ბევრი ადამიანი, ამიტომ გარანტიას ვერ მოგცემთ, რომ ყველაზე რეზონირდება ეს შეუძლებელი და ეს სასაცილოც იქნება, მე რომ გითხრათ თქვენ, რომ ასობით ადამიანზე აი ეს ერთი გაშლა იმოქმედებს. აქ ჩანს თქვენ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ჩანს თქვენი ნერვიულობა, ვაი როგორ ვიქნები, ნეტა როგორ ვიქნები, ვაი მე ხომ არაფერი მემართება და ასე შემდეგ. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი თქვენი თანადგომა ჩანს სამყაროს მხრიდან, თანადგომა, აბსოლუტური თანადგომა. ცოტა უიმედოდ ხართ, მაგრამ მეტი პოზიტივი, მეტ პოზიტივს მოუხმეთ, შემოკარგო, ვინაიდან აქ სანერვიულო არაფერი არ გაქვთ და ჩანს თქვენი ენერგია, თქვენი გამარჯვება აი ამ კონკრეტულ აი რაღაცა ჯანმრთელობის პრობლემასთან დაკავშირებით. თქვენ გამოდიხართ კმაყოფილი და გამარჯვებული. ეს რაც შეეხება ჯანმრთელობას, ეხლა ჩვენ დაგვრჩა სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ხალხთან ურთიერთობა, ხალხთან დამოკიდებულება, ოჯახის წევრებთან დამოკიდებულება. ნახოთ აბა როგორი იქნება ადამიანების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. როგორი იქნება გაგება, ურთიერთ გაგება. ნახოთ აბა დღევანდელ დღეს და არა მარტო. გაწვდით ტარო რჩევებს, გაფრთხილებებს, პროგნოზებს, ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული. ნახოთ აბა სოციუმში თქვენი ურთიერთობა. ურთიერთგაგება ადამიანებთან. მიუხედავად პატარ-პატარა უკმაყოფილებისა, თქვენ მაინც ახერხებთ რაღაცა დიპლომატიური გზებით, თქვენ ამისი უნარი გაქვთ, რომ სიტუაციები სათქვენოდ წამოიყვანოთ, თქვენ შკუაზე გაატაროთ სიტუაციები, ადამიანები, გესმით? ზოგჯერ შეიძლება ეს გაგიჭირდეთ კიდევაც, ზოგჯერ შეიძლება იცით რა, დეპრესიაშიც კი ჩაგაგდოთ აი ამ ქმედებამ, რომ თქვენ ძალიან დიდი ძალისხმევა გჭირდებათ, რომ ადამიანები წამოიყვანოთ თქვენს ინტერესზე. ძალიან დიდი ძალისხმევა და ცოტა არ იყოს ეს ენერგიას გართმევთ და რაც იწვევს თქვენში ცოტა დეპრესიულ მომენტებს დრო და დრო და ემოციურ გარღვევებს. Ну, варди уэкултвис моукрепия чемокарго. თქვენ იღებთ ენერგიას იმისათვის, რომ თქვენ მიიღოთ, ხო ესეა? და თქვენ ღებულობთ ამას. ეს აგრესია არ არის.
შეიძლება აგრესიასაც იყენებდეთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენ გასცემთ ენერგიას სხვადასხვა სახით, რაღაცა დიპლომატიური გზით, რაღაცა აგრესიის სახით, რომ თქვენზე მოარგოთ ესა თუ ის სიტუაცია, ესა თუ ის ადამიანის ამა თუ იმ ადამიანის ინტერესი წამოიყვანოთ თქვენკენ. თქვენ გჭირდებათ რაღაცა დიდი ძალისხმევა, რაც ენერგიის ფასად გიჩდებათ. გესმით? ენერგიის ფასად. ჩანს თქვენი მე კმაყოფილება ამ ყველაფრიდან. თქვენი კმაყოფილება ჩანს, იმიტომ რომ აკეთებთ ისე, უმეტეს შემთხვევაში სათქვენოდ გამოგდით, გესმით? სათქვენოდ. და მინდა გითხრათ, რომ აი ეს რომ ყველაფერი საჩვენოდ გამოვიდეს, ხო? ამისათვის უნდა გამოვიყენოთ რაღაცა სხვადასხვა ხერხები, ხო? შეიძლება დიპლომატიური, შეიძლება აგრესია. ხო და მოკლედ ეს თქვენ გხლით ენერგიას გართმევთ. აი ნახეთ, თქვენი კმაყოფილება ჩანს და თქვენ პირად ცხოვრებაშიც, თქვენ პირად ცხოვრებაშიც აი ასეთნაირად დიპლომატიურად და დიდი ძალისხმევით ახერხებთ ურთიერთობის შეკავებას. პირად საკითხებშიც კი. პირად საკითხებშიც. მინდა გითხრათ, ურთიერთგაგება ორშაბათ დღეს ძალიან კარგი იქნება, მშვიდობიანი იქნება. ურთიერთგაგება და სათქვენო იქნება, სათქვენო. და კონკრეტულად სიტუაცია, რომელსაც ახავთ თქვენ დღევანდელ დღეს. აი დღევანდელ დღეს რაღაცას ელოდებით, რაღაცა დიალოგი იქნება, რაღაცა შეხვედრა იქნება. რაღაცა საქმე უნდა დაიწყოს, რაღაცა შეიძლება დამთავრდეს. მოკლედ, რასაც აპირებთ დღევანდელ დღეს და რასაც გეგმავთ. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო აი ამ ქმედებას, აი ამ გეგმის გასრულებას, გეგმის განხორციელებას თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. ნახოთ აბა, როგორ ხედავს. დღევანდელი დღე და თქვენი ჩაფიქრებული სიტუაციები, როგორ განხორციელდება თქვენ და თქვენს მიერ ჩაფიქრებული გეგმები. ნახოთ აბა. თქვენი გეგმის განსახორციელებლად მარტო დღევანდელი დღე არ იქნება საკმარისი. დღევანდელ დღესაც ჩანს ეს პრობლემა და როიტყვიან შეხება აი ამ პრობლემასთან და აი ამ სიტუაციასთან. ღვთისფარველობა კი არის ნამდვილად ღვთისფარველობა. გრძელდება რაღაცა სიტუაცია, განახლება ხდება რაღაც თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ახლის დაწყება, რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა მთავრდება და აქვე იწყება რაღაცა ახალი. იმიტომ რომ ეს ბუნებრივია, სადაც რაღაცა მთავრდება, იქვე იწყება ახალიც, ხო? და ეს ახალი, იცით, უფრო მეტი მადლია, უფრო მეტი სიკეთია თქვენთვის, ვიდრე ის ძველი იყო. ხომ გესმით? აი მინდა გაჩვენოთ, აი ეს დასრულება, რაღაცა პროცესის დასრულება. ეს შეიძლება იყოს თქვენი პირადი ურთიერთობა, შეიძლება იყოს რაღაცა კარიერაში, რაღაცა გარდამავალი პერიოდი, რაღაცის დასრულება, რაღაცა შეიძლება განახლებაც იყოს თქვენი ბიზნესის. ყოველ შემთხვევაში ღვთისგან მოდის მადლი და ამისი უფრო კმაყოფილი ხართ ვიდრე აი წინა პერიოდის. აქ ჩანს ორი საქმე, ორი არჩევანი. ორი არჩევანი თქვენზეა დამოკიდებული, რომელს აირჩევთ. რაღაცის დაწყება ჩანს. აი აქ ძალიან დიდი გონება გმართებს, რომ დაატანოთ აი ამ საქმეს. შეცდომა არ დაუშვათ. შეცდომა არ უნდა დაუშვათ, რამდენადაც რომელიღაც არჩევანზე უფრო მეტი მადლი გადმოვა. გესმით? აი აქ უკვე დიდი სიფრთხილე გმართებთ. ასჯერ გაზომეთ და ერთხელ გაჭერით. ხო, ეს რაც შეეხება დღევანდელი დღის ჩანაფიქრებ სიტუაციებს. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო დღევანდელი ტაროს პროგნოზი, ერთი დღის პროგნოზი და არა მარტო ერთი დღის, როგორც დაინახეთ, გამოჩნდა თქვენი მომავალიც ამ ერთი დღის გადასახედიდან. გამოხატეთ მადლიერება ამ მიღებულ ინფორმაციაში. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს სამყაროს
განვითარებისთვის და წარმატებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გამშლელთა სურვილთათვის, ტაროს კარტის პერსონალურად გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს. 599-577-343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, სადაც გნებავთ. დამირეკეთ დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენ თვითონ დასვათ შეკითხვებს პირდაპირ ტაროსთან, პირდაპირ ონლაინში, სადაც ვიქნებით მე და თქვენ და მიიღებთ პასუხებს. გავრცელებული იქნებით თქვენ ამ ინფორმაციით და ეს ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით შეიარაღებული რაღაც მოსაუბნელ სიტუაციებში, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, თუ როგორ მოიქცეთ და ასე შემდეგ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ჩემო კარგებო და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.